ალბათ ყველას გაინტერესებს თუ როდის გამოდის განახლება. მოდით დავიწყოთ. და აი ისიც გამოვიდა განახლება, ოღონდ ჯერ ახალი ბრავლერი არა და ერთ-ერთი მოდელი გაუკეთდა ერთ ბრავლერს, ოღონდ ჯერ არ გეტყვით, რაღაცებს ვიტყვი. ასევე გამოდის სპაიკის სკინი, ელ პრიმოს ასეთი მასკა ებმევა სპაიკს ელ პრიმოსი ასეთები, ემზის სკინი, კიდევ ელ პრიმოსი და სპროუტის როგორც ვიცი და ასევე მეგობრებო, კიდევ ანუ ჯერ არა განახლება, სამ დღეში ზუსტად გამოდის. ეს პირველი სეზონი ბრაულ სტარის და ანუ ერთ-ერთი ყველაზე კარგი მოდელი გაუკეთდა სპროუტს, ნახეთ. და ზემოდან ამოვიდა ის, დღეს ვითამაშებთ სპროუტით, ასევე ბრაულ სტარის თამაში გვალი აღარა, უფრო ღიმის და ასეთია. და აქ ასეთი ავიღე სტარ პოინტები. შეგიძლიათ გადმოწერო, ოღონდ ეს Play Store-დან, რა თქმა უნდა, მე Play Store-დან გადმოვწერე. სურჯის განახლება. ხო, და დღეს უნდა ვითამაშოთ სპროუტით Brawl Ball-ში. მოდით წავიდეთ. შემოვედით პირველ მატჩზე და ახალი რაღაცებიც დაემატა და რაღაც რაღაცებზეც ვისაუბრებთ. შეგეძლება friend game-ში თან გამორთვა. ასევე ძალიან კარგი განახლება გამოდის, ძალიან პატარა, მაგრამ ცოტა ხანში, რამდენიმე დღეში როცა განახლება გამოვა და დასრულდება ეგ სეზონი, ძალიან ყველაზე დიდ განახლებას გააკეთებენ, მგონი როგორც გავიგე. და სტარ პარკი, ვინც არ იცით, მგონი მას, რა ქვია, აკეთებენ ნამდვილად რეალობაში. მე იქ ვცხოვრობ ბათუმში, ამიტომ ანუ ევროპაში არიან სულ, რა ქვია ისა, შემქნელები და შეიძლება ნამდვილად ააშენონ და იქ მიხვიდე და რაღაცეები იქნა რა, მოკლედ რა ვიცი. ჯერჯერობით ასე ისმის შემქნელებისგან, მაგრამ არ აუშავს, მე ხო სახელი გადავირქვი, ძალიან მომწონს ჩემი ახალი სახელი. გიო YouTube-ში ჯობდა. ნუ ახლა აქ გავიტანოთ გოლს, თუ გავიტანოთ კარგი იქნება, ვერა. და ბოტების გამორთვასაც განახებთ და ყველაფერს განახებთ. დღეს გამოვიდა ეს განახლება. უი. აქ ჩავკე. აა ძალიან მაგარი განახლება არის. პატარა, მაგრამ მე მიყვარს როცა განახლებები გამოდის. აქ მოდი ახლა თამაში მივყვეთ. რიკო სპროუტის მოდელი ძალიან მომეწონა, მაგრამ თამაში რო არ არის ძალიან გამიკვირდა. ქროუს ის მართლა არის ყველაზე პატარა განახლებაა და თუ ჩემი ძმა დე მე არ დამიხარჯავ ჯემებს, ვიყიდი Brawl Pass და Box Opening-საც შემოგთავაზებთ და ასევე 70 თაიერზე ხომ აიღებთ pin packs და ასევეც ისეთ შეგელებათ აღება Brawl Pass-იდან და ნახეთ უბრალოდ რა მაგარი ისაა ანიმაცია. აი ამაზე გეუბნებოდით და ახლა ბოტებისთვის იმას განახებთ. აი ასეთია. ჩვეულებრივია. შედიხართ friend game-ში, აი ასე არის გამორთვა და თუ ყველა ასეთი წითელი იქნება, მაშინ შედიხართ რომელიმე იმაში, მე მაგალითად მინდა მაქსით, მაქსი არის ჩემი საყვარელი ბრავლერი. შედიხართ სოლო შოუდაუნზე. გამოდე. ხო. ისე არის ზამს. ხო, ასე არ შეიძლება. და უყურეთ რას იზამს, ანუ ვქნათ მაგალითად შოუდაუნი დუო. ან და მოდი კრისტალები იყოს. მოდი ჰეისტი. ანუ ნახეთ რა შვებით, ყველას ვრთავთ. მე უნდა მოვირჩიო 8-bit. თუ ისინი. და ხო, აი ასეთი რამ გაიკეთდა, სულ დამავიწყდა, აი ასეთი არის რა ლამაზია და იქით თიქეთები ყრია, ხო, როგორც აი იქით თიქეთები, აქეთ გასვლა შემიძლია? არ შეიძლება ხო? კარგი რა. აი აქ თიქეთებია და აქაც უნდა იყოს წესით. აი ხო, აი იქით Star Park. ნახეთ უბრალოდ რა მაგარია და აი ნახეთ ახლა რა შვებით. წავედით უყურეთ. შედიხართ? ხო იწევს ვიდეოს? კი. უყურეთ კრისტალებში. რა ნახე აქ არავინა. ახალი მაპი და მარტო დერილი. ხო ხედავთ, მოდით ბარემ ვითამაშოთ. მოვინდო მე თამაში. აუ ეს ძალიან ცუდი მაპია. ეს მაპი თუ გამოვიდა, ჰეიც მე საერთოდ აღარც ვითამაშებ. და ხო, ვიდეოები ხშირად გამოვა. სულ ვიდეო არ გამოვა, როგორც იმ დროს ვიღებდი კვესტების შესრულებას და ერთ წამში მე კიდევ გადავიღებდი ვიდეოს, ეგ არის სრული სისულელე. სრული. ნუ ახლა გამოვთიშოთ. და ასევე გამოდის ძალიან ცოტა რამ, რაც ძალიან ცუდია, მაგრამ მე ნუ დავიყიდო. თუ გაინტერესებთ პროფილზე რამდენიმე ის მოგემატათ და კიდევ უფასო რაღაცებიც მოგცემთ. და ხო, ასევე როცა ვიყიდი Brawl Pass-ს, მაშინ შემოგთავაზებთ box openings და აი ზუსტად აქ იმიტომ არ ვასრულებ კვესტებს, რომ რა ქვია, როცა განახლება გამოვა, ყველა კვესტს შევასრულებ, ჩავჯდები და ანუ ავალ რამდენიმე თაიერზე რა, ხო მიხდით მეგობრებო? უი. და ვინც არ იცით, edit კონტროლებში შედიხართ და თუ გინდათ აი ასე აწვებით, თუ გინდათ დიდ სიზამს, თუ გინდათ პატარას. მე მაგალითად ას მინდა ასე. ასე. სუპერი ასე იყოს. ეს ასე. და ასე იზამთ, როგორც გინდათ. და ხო, მეგობრებო, როცა განახლება გამოვა, მაშინ უი ყველამ დააგროვეთ ბოქსები და შემდეგ მომწერეთ და გახსენით შემდეგ კლუბში შემოდით აი აქ ასე ააგროვეთ და როცა მე გადავიღებ ვიდეოს box opening-ზე, თქვენც ასე გააკეთეთ box opening-ი და რაღაცა მოგვიბარდება, კარგით. ოკ, მეგობრებო. ხო, ასევე დიდი თხოვნა იქნება შემოვიდეთ გიორგი კლუბში. ერთ ძველ აკაუნტზე შევქმენ, მაგრამ შემთხვევით წამეშალა. გიო 1 2 კლუბში შემოდით, აგერ ძალიან კარგი კლუბია და ხო, აბა დამელოდეთ. ჩემს მთავარ აკაუნტზე და უბრალოდ რა უნდა მექნა? ხო. ნუ შევედი. ნახეთ რაღაცნაირად უნდა ჩაწეროთ. ვინც არ იცით ინგლისური, თქვენ დედას უთხარით და ჩაგიწეროთ. გიო, უი, 1 2 3 ასე უი, ფუ რა დავწერე. 1 2 3 ასე ჩაწერთ და აქ ასე მოძებნით, აი ეს უნდა იყოს. ხო, აი ესა, შემოხვალთ ასე და და აქ გლობალზე რამდენზე ვართ ვნახოთ კლუბ. ჯანდაბა, რამდენიანებიც არიან. ხო არ ხედავ რამდენი არიან. 21 000-ზე უნდა ავქაჩოთ ასე. უი, ბლოკენი. კიდე ხო სენდის სკინი გამოდის, დამავიწყდა. და თითქმის 100 კაცი ვართ. სენდის სკინი გამოდის, ლეონის ისაცვია და რაღაც აქვს ისეთი რამ. აქ როზა რამდენზე გადამყავს? მაინტერესებს. ვი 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 ვი. ნუ, როცა ბრაულ პასს ვიყიდი, მე თან და თუ აგროვდება მეგობრებო ზუსტად ამ ვიდეოზე 1500 ლაიქი, იცი რას ვიზამ? გითხრათ? ვიყიდი ამ ოფერს. ზუსტად ამ 170-იან ოფერს. კაი, ხო, კარგი, გეხმარებით, გეხმარებით. კარგად მეგობრებო.